ხშირია შეცდომების დაშვება. ახლა მოდის ივნის ირგვლივ მწვანე მოლია. ჩემი წმინდა სახელი პოეზიას დარჩება, ჩემი გული და სისხლეს მემენტო მორია. დღეს სამია ივნისის, მინდა იყოს 13. ჩემს გარშემო ციხეა მწუხარების სავანე, რომ დომოდა სიცოცხლე სიკვდილს არ ვიწამებდი მიწა, არ ექნებოდა ჩემთვის შავი სამარე. სადღაც მთასთან იწვიმა, სადღაც მთაზე ბურია, ამნაირი ღიმილი უწინ მე არ ვიცოდი. ახლა მეცას ვუცქერი, ცაზე ანთებულია ვარსკვლავების სიმბოლო თეთრი მარადისობის. ახლა რა ვქნა, არ ვიცი. მე როდესაც ასე ვარ, როცა სულ სეპარება ჩრდილების სიბერის, მე ძლიერი ტალანტი, ზეციური არსება, ჩემი ნაზი სამშობლო, ლაჟვარდები ცისფერი. რა ვქნა, შავი ღამეა, მძიმე და უსაშველო, მახსოვს ჩემი სოფელი მისი ყრუ ადგილები. ახლა რაღაც სხვა მინდა, რაღაც სხვა უსახელო, რომ დაღუპვა მომელის ვიცი დანამდვილებით. ნელა გადის დღეები და ძნელია გარჩევა. მე ძვირფასო ვერ მოვალ, გზა შენამდე შორია. ჩემი გვარი გრანელი პოეზიას დარჩება, ჩემი გული და სისხლი ეს მემენტო მორია.